Kutaisi ერთი კალათბურთში Kutaisi ღია პირველობის გამარჯვებულია ტურნირი სპორტის სასახლეში 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. Მასში 2000-2008 წლებში დაბადებული სპორტსმენებისგან დაკომპლექტებული სხვადასხვა ქალაქის 8 გუნდი ჩაერთო. ღონისძიება აი Kutaisi სპორტულ დაწესებულებათა გაერთიანების ორგანიზებით მოეწყო. Პირველი ადგილი Kutaisi ერთმა მოიპოვა, მეორე ადგილოსანი ზაზა ფაჩულიას აკადემიამ, ხოლო მესამე ადგილი კი თბილისის აკადემიამ მიიღო. Ტურნირის საუკეთესო მოთამაშედ გერა ჭეიშვილი დასახელდა ცნობილი ქართველი კალათბურთელის გელა დარსაძის ოჯახის სახელით კი პრიზი გიორგი ცაგარეიშვილს გადაეცა. Ჩატარდა 29-2 ოქტომბერს ღია პირველობა Kutaisis, მონაწილეობას ღებულობდა 8 გუნდი. Ჩატარდა ძალიან დაძაბულად, საინტერესოც და უცხოეთის გუნდიც ყავდა ერთი თურქული ტრაბზონსპორის კლუბის წარმომადგენლები. Ძალიან საინტერესო და დაძაბული შეხვედრები ჰქონდა. Ბავშვებმა დიდი გამოცდილება მიიღეს. ეს ტურნირი იყო წინა საჩემპიონატო მზადების ნაწილი, შეიძლება ასე ითქვას. Წლების და მასპინძლების ძალიან კმაყოფილები ვართ. Საკმაოდ დაძაბული იყო და ვიმედი უნდათ, რომ მომავალშიც ანალოგიური ტურნირები ხშირად ჩატარდება. Kutaisis ტარდება 2007-იან რვიანების ტურნირი, ძალიან კარგი ტურნირია, წინა სასეზონოდ მოსამზადებელი მატჩები იმართება. Ყველაზე მთავარი რაც არის, პოსტკოვიდური პერიოდის შემდეგ ბავშვებს თამაშები ჭირდებათ და ესეთი ტურნირები ძალიან კარგია, რომ სეზონისთვის მომზადებულები ვიყო. Ძალიან კარგი ტურნირი იყო, წარმატებებს უსურვებ ყველა გუნდს. Ჩვენ მთელი ზაფხული ვემზადებოდით ჩემპიონატისთვის და მზადვარ ჩემპიონობისთვის. Დიდი ხანია ვემზადებოდით ჩემპიონატისთვის, ამ ტურნირის დიდი გამოცდილება მივიღეთ. ბევრი ვიშრამეთ და ვფიქრობ, რომ ამ ტურნირზე ჩვენი ძალების გამოვლინება საკმაოდ კარგად შევძელით და ვფიქრობ, რომ ჩემპიონატისთვის სრულიად მზადვართ.